მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიმყოფებით ერთ-ერთ ძალიან კარგ ღონისძიებაზე. შევიკრიბეთ კლუბის წევრები. რა თქმა უნდა, ეს არის მთელი კლუბის დამსახურება, მაგრამ გამომდინარე ეპიდსიტუაციიდან რამოდენიმე კაცია შეკრებილი. და დღეს რა რიცხვია ბიჭებო? ეს არის 20. ალბათ ღონისძიების შესახებ უშუალოდ კლუბის დამფუძნებლები ისაუბრებენ. მოგეხსენებათ, თვის დასაწყისში გადავწყვიტეთ, რომ დავხმარებოდით ჯაშიაშვილების მრავალშვილიან ოჯახს. 6 შვილი ყავთ და ალბათ ბევრ პოსტსაც შეხვდებოდით. ერთ სიტყვით, თქვენი დახმარებით, ჩვენი ორგანიზებით და თქვენი დახმარებით შეგროვდა რაღაც თანხა. ეს თანხა მოხმარდება, უფრო სწორად მოხმარდა უკვე პროდუქტების შეძენას და ნაწილი თანხა გადაეცემათ ხელზე. ეგეც თქვენივე რჩევით. მოგესალმებით კლუბელებო, მოგეხსენებათ ჩვენი კლუბის მრავალი ღონისძიებები, შეკრებები, ერთად ყოფნა და ყველაფერი კარგი რასაც ვაკეთებთ. ასევე გადავწყვიტეთ, რომ გავეკეთებინა მორიგი კეთილი საქმე ერთ-ერთი გაჭირვებული ოჯახისთვის, მრავალშვილიანი ოჯახისთვის. კლუბმა მოიფიქრა და შეგროვდა კლუბელების მიერ გარკვეული რაოდენობის თანხა, რომელიც, როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, ნაწილი გადანაწილდა პროდუქტებზე, ნაწილი თანხის სახით გადაეცემა. ოღონდ ეს არ იქნება ერთჯერადი ღონისძიება, ჩვენ გეგმავთ მომავალშიც ისევ თქვენი შემწეობით და თქვენთან ერთად ამ ოჯახს თუ სხვა რომელიმე ოჯახს გავუწიოთ ხოლმე პერიოდულად დახმარება ამ მძიმე ვითარებაში, იმიტომ რომ ერთად მდგომის გარეშე არაფერი არ გამოვა. მადლობა. მე ოპერატორი ამ შემთხვევაში კადრს მიღმა, ერთადერთი მოვუწოდებ ასევე სხვა ჯგუფის წევრებს, რომ იაქტიურონ ესეთ ღონისძიებებში. ყველას დიდი მადლობა მოუხადოთ, დიდი მადლობა. რაღაც წვლილი შეიტანეთ. ნამდვილად დიდი მადლობა ყველას. ასევე დავაფიქსირებთ, გადავიღებთ, გადავცემთ ამ ყველაფერს ოჯახს და მოვეფერებით ბავშვებს. ძალიან კარგი. გამარჯობათ, გამარჯობათ კიდევ ერთხელ. გამარჯობათ. ყველას მოგესალმებით. როგორ ხართ ბავშვებო? კარგად. მე. ამირანი შენ. ეგ ყველაზე დიდი ძმა. არა, და გამარჯობათ. არა, ყველაზე ძმებს შორის. კი, ძმებს შორის კი. ყველაზე უფროსია? კი. აა. როგორ არ დაგივარდი ეს შეიჭრა, იდი. აუ ეს რაღაც პიარული ტიპია. აი, არ შესცივდეს ბავშვებს რა. არა. საახალწლო განწყობა ხო გაქვთ კაი? კი. ასაფეთქებლები მოგიტანეთ. აბრახუნებთ. ჯანმრთელად ხო ხართ სულ ყველა? კი. არ გაცივდეთ? მადლობა გაიხარდა, არა ხო, მთავარი ეგ არის რომ ჯანმრთელად იყო. კი ბატონო. ყველაზე მაგრად ეგ გამეხარდა რომ აი პირველად რო დავრეკე და რომ მითხრეს რომ არაო, წამლები არავის არ ჭირდებაო და ეგეთი რაღაცეები რა. არა, მადლობა ღმერთს რომ ჯანმრთელი ვართ. მთავარი ეგაა. თქვენ ძირითადი რა გვაინტერესებს, იცით, ჩვენ რო ვიყავით მაშინ აღარ გვახსოვს ინტერნეტთან დაკავშირებით ბავშვებმა თქვეს რაღაც. ინტერნეტი გაქვთ შემოყვანილი? არა? ინტერნეტი ანუ გადასახდელები ინტერნეტის მხრივ მაგრამ იცის მართლა იქ კი და შუქზე და წყალზეც თვითონ აი ეს რო დავიყენე ამასაც კი ვერ ვიხედი ყალიბ. მისამართი გაქვთ? ნუ მისამართი ამისი შეწერილები არ ანუ შეიძლება რომ უკაცრავად შეიძლება რომ დაუკავშირდეთ თუნდაც მაქთის, თუნდაც ვინაა კიდე სიქნეტი და ისინი და შემოვაყვანოთ ინტერნეტი. გაფორმებული რო არის, ეგრე შეიძლება. ხო, აი მაგას ვიძახი, არ არის გაფორმებული და მაგიტომ ვიძახი. ელექტროენერგია გადაუხდელობის გამო გაქვთ გათიშული. არა, არა. წაიყვანილი არ არის. არა, არა, მეზობლისგან გვაქვს შუქი გადმოყვანილი. ანუ გამრიცხველიანობა არ არის გაკეთებული. მაშინ ეს დავტოვოთ ეს და მერე ჩვენ ხო. კარგით. თუ არ შევიდეთ კი ეს სხვა რაღაცა ვარიანტები შეიძლება მერე მოვიფიქროთ კიდე მაგასთან, ხო? ერთ შესტკომაში მეორე სხვა უპირატესობაში არ შევიდეთ კიდე, ამიტომ ჩვენ მოვილაპარაკებთ, მაგრამ როგორ მოხდება და მაგას მე წატოვებთ. კი ბატონო. აბა მოგვეხმარეთ, წავედით საჩუქრებზე. წავედით. წავედით. ეტაპობრივად დავტოვებთ. ამას მე წამოვედი. აა, თვალში არ მოაქვს. არა, მგენა. ეგ შენთვის, შენ დიდი ბიჭი ხარ, მაგრამ ეს პატარა გოგოა. ბატონ. ეს წილი მძიმეებია? მოითა გიო მოგეხმარება. ელა, ელა, იყოს მძიმეა? კი ბატონო. მოდი რა ვქნათ, იცი დიასახლის შენ შეიტანო ჩვენ კარებთან მოვიტან და თქვენ ნელა და შეიტანო. შებრძანეთ თქვენ, შებრძანეთ ცივა. და შიგნიდან გამოგვართეთ, მჯობო. ვა, ტელევიზორი ტელევიზორი. ჩემი რაღაცები. აი ველოსიპედი მქონდა. ეგ არ უნდა არ. ველოსიპედზე ტარება რომელმაც იცით, მერე ასწავლეთ სხვებს. აი რომელმაც იცის ის დაჯდა უკვე. მძიმეა. შენ როგორც დიდი ბიჭი ეს საერთოდ. აჰა, ესე შეგიძლია წაიღო, ეს. შენ ხო გახსოვს ერთი კაი სურათი შემგვპირდი. კაი დიდი ქვა იპოვე და ლამაზად დაგვიხატე. აა, კი. მიცუბიში დახატე. აი ლოგო დაიმახსოვრე. არა, ლევანი. არაზე მოხმარება დაგჭირდება ლადო. აი გელა აი ლამაზი ქვა. კლუბის ჩიქები აუცილებლად მითხარი. ხო და ოთხივე ძმას გექნებათ სათითაო თქვენი ჩიქა. მიცუბიშის კლუბის ლოგოთი. მერე შეგიძლია რო ხატავ, ზუსტად ეს ლოგო დაგვიხატო და შენ გვაჩუქ. ხო? კი ბატონო, თუ შეიძლება ოღონდ ჩიქაზე. არა, ჩიქაზე არა. რაზეც შეძლებ, იმაზე დახატე, რაზეც ხატავ, ანუ. მაშინ ქვაზე. ხო, ქვაზე თუ ხატავ, ქვაზე დაგვიხატე და მერე გვაჩუქე ერთი წალი, რომ ჩვენგან სამახსოვროდ გვექნება ჩვენს. ეს მადლობა დიდ. გაიხარე. აჰა, ესე იგი დაიჭირება. ერთ-ერთს ხო მაინც ეყოლება მერე მიცუბიში, არა? უეჭველი. არა, ეხლა ანუ სახლის საქმე ჩვენ ვართ თქვენი ოჯახი. აი, მე რატომ რო არა, ტაროს რაზე იყი? ვაიდე რა, არა, ტალახებია. გათმავ. ეხა ხო. სწავლით ბავშვები სწავლობენ? ვერ, აი ინტერნეტს ვერ ვახერხებ რომ უნდა ისწავლება რომ ისე უკვე ხო ჯგითი უნდა ისე ტელეფონის ზვით ხო? ტელეფონიც იმდენი საშუალება არ მაქვს. წიგნები მაინც ეძლევათ ბავშვებს. წიგნები კი სკოლაში ისე კი. აი რამე თუ გაქვთ ისეთი რაღაცა პრობლემა რომ გითხრათ ვთქვათ ამჟამად ხო არა და მერე შეგიძლიათ რა. აი ყველაზე ძალიან ხო პრობლემა უფრო სწავლისკენ მაქვს ბავშვების რა იმდენად. ხო უნდათ სწავლა? გინდათ? არ უნდათ, მაგრამ ამათინება არ არის ამაცობენ. არა, არა, ისწავლე. ეგრე ცოტა ჩვენც ვიზარმაცებთ, გამაჩენად ვიზარმაცებთ, მაგრამ შენ ახლა საბოლოო ჯამში მაინც უნდა და რაზე ხატავ ხოლმე? რა ვიცი, მე წილი ქვებზე. ქვებზე? გაქვს რამე რო გვაჩვენო უბრალოდ? კი, ერთი. აბა გვაჩვენე შენი ნამუშევარი. შენ რა უნდა გაუტეხო, აგებულია. ერთი ფოტო ხო არ გადავიღე? საბა. პირეყრი დიდია სანამ რა. ბიჭებო. აბა მოდი. ხო, ბატონო, გიორგი, ნუ ძალიან მაგარი. სამახსოვრო ფოტო გადავიღოთ. ხო. ლაკი არ აქვს წასმული თორე ლაკი რო ქონდა. აა ზემოდან მერე ლაკით ამუშავებ კიდე, ხო? რამდენი იცის რომ ლაკი უნდა ტრასქის მერე ძალიან მაგარია. ხო, ფანქრებია, წყლის საღებავები გვაქვს წამოღებული. რაღაც გასაფერადებელი. პატარა ბავშვებისთვის. შეგიძლია პლასტელინით ითამაშო. ოღონდ უნდა ისწავლოთ ცხოვრებაში თუ რამეს გინდათ მიაღწიოთ, ყოველთვის უნდა ისწავლოთ აუცილებლად, აუცილებლად. ერთ-ერთი რაღაც რაღაცას ვერავინ ვერ წაგართმევს ცხოვრებაში, ეს არის ცოდნა. რასაც უკან ვეღარ დააბრუნებთ, ეგ არის დრო. დრო, აუცილებლად. არ თქვათ, რომ ახლა არ ვისწავლი, ზე გვისწავლი. ყველაფერს ახლიდან დაიწყეთ, მაგრამ დროს უკან ვერ დააბრუნებთ. მაქსიმალურად უნდა გამოიყენოთ თქვენი. ბატონო გიორგი, მე მგონი შედგა დღევანდელი ღონისძიება. კი, ნამდვილად შედგა. უფრო მეტად კმაყოფილი ვარ, ვიდრე წარმომედგინე რა. დიდი მადლობელი ვარ მე. ძალიან მიხარია ეს ბავშვი და რა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენი საქციელი რაღაც ბიძგს მოგცემთ, რომ უფრო მეტად კარგები გაიზარდოთ, უფრო მეტად ლამაზები იყოთ, ისწავლოთ რაც მთავარია. გამოგივლით ხოლმე შეგხვდებით. კარგი გონიათ ხო ესე მოველით და წავიდეთ. ეცადეთ რომ წარმატებულები იყოთ. მოხარი მივეცი დავალება. ეს სამახსოვრო.